და მოგესალმებით 4 შაბათია 23 საათი და 30 წუთი პირველ არხზე კვლავ კაცებია და კვლავ ჩვენი სპონსორია კრისტალბეთი. როგორ ხართ? როგორ გაატარეთ ერთი კვირა? სანამ არ ვიყავით ერთად. მომენატრეთ თქო რო გითხრათ მოგაგიკვირდებათ. მე აი არაფერი არ მომხდარა. ისეთი ჩემთან. რო დათბა მანქანაში არაფერი არ შეცვალა? ჩაცმულობა. ძირითადად მაინც ჩაცმულობა. შეინახე უკვე ზამთრისთან საწყის. ხალიფე არა, იმიტომ რომ თავშენახული კაცი ვარ ერთი. და 21-ში ბეთანიაში 0 გრადუსია გამოცხადებული და ასასვლელი ვარ 2 და ამიტომ ჯერ არ შემინახავს. იქ რო დატოვა და ასაცმელები? ინდორში. შენ ზედა მაინც არავინ არ არის. რაღაც ჩამოსაკიდი რო გააკეთო და შეიძლება სხვათა შორის რა. დიდი ამბავი იყო დღეს ჩაწერის დროს და ეთერისთვის გუშინ წინ Game of Thrones-ი დაიწყო, უყურებთ. ვინც არ უყურებთ და ინახავთ, რომ თელ სეზონს ერთად უყუროთ, გეტყვით ეხლა რა მოხდა. ნახე პირველი სერია. კი. ის დრაკონი რატო არ არის? შენ ძალიან ბევრი გამოტოვე? ლურსთვალებიანი დრაკონიც ველოდი და მე ნუ მეყურებ. მე ვიფიქრე სერიალებში ხო ვიღაცეებს გამოგდება ხო და იყოს სექსუალური შევიწროება. და ეს დრაკონი მოყვა ამბობს. დრაკონმა რაღაცა იმაიმუნა ეყო და ამბობს. სხვა დრაკონი აიყვანეს იმის მაგივრად? არა, ვერ აიყვანეს. უქმეს როლი და იმიტომ რომ დრაკონის აყვანა რთულია. ეგრე მგონია მე. ამინც რაც შეეხება ის ვისაც რა უნდა ის როაცვია ის? ფიგამინდია ეხა ხო? ხო, ვისაც რა აქ? არა, ვისაცა ის გავიდა, ვისაც რა უნდა. ვისაც რა გონია რომ უხდება. ეგ პერიოდია ეხლა, ხო? და ისაა. და მეორე დაიწყება რა გაიძრო რო არიცი რა. რომ მარა კაი, მომენატრა სიცხე. ოუ, არ მითხრა. არ გითხრა ისე მოგენატრა თუ? არ მიყვარს სიცხე ძალიან. ჩვენ მსუქნებს არ გიყვარს სიცხე. ჩვენ გვიყვარს სიცივე და ხინკალი. ხო და პირველივე ჩვენ გვერდზე რაც გამოაგზავნეს იყო ესეთი. აბა. კრისტინე სტეფანია წერს რომ გუშინ ლაბაძე პეკინზე რომ ხუთით ხუთს მიათრევდაო, მან ნეტა რაედო, დაგინახეს გუშინ რაღაცა თუ გუშინ წინ რაღაცა ხუთს. როგორ მიხვდნენ რომ საჭმელი მიქონდა? არა, ნეტა რაედო წერს და მე კომენტარებში წერია რომ წერია ისე რომ ხინკლებიო ვიღაცა წერს. არა. რაღაც უფრო სერიოზული იყო, იმიტომ რომ ბანტი შეკრული ხუთი მიქონდაო. ა ბანტი. მე კომენტარში წერია რომ ეთყობა მაგისტრის სპეციალურად გაკეთებული ერთი დიდი ხინკალი მიქონდა. სახელობითი ხინკალი. ტაბელური ხინკალი მე. ნომერი რო აქ და რო გაგაჩერებენ რო ამოწმებენ. ტარების უფლებით გაგთვა. ვიღაც წერს მე ორი ონკანი შეუკვეთავ ეთყობა და ოთხი ჩამოუვიდა მაგისტრო და ეგენი მიქონდა. არა, მიმქონდა ორი. პასკა უკვე დაიწყე შენ რომელიც გვაჩუკას ვაჟოს თქვენს ერთმა კომპანიამ და მადლობას გადავხდი ჩვენ და იმ კომპანიამ ვიცოდეთ იმიტომ რომ სახელს ვერ ვიტყვი იმიტომ რომ ამოჭრიან და მადლობა საერთში გაქრება და ის მე მქონდა სახლში სხვა შორის არ გამაჭრევინეს ჯერ აა ეგ მაინტერესებს მე მქონდა ნიშნავს რომ ვერ მეიტანე არა გზადაგზარო იმ მომენტში როცა დამინახეს მე მქონდა მივიტანე და სახლში ჩამომართვეს ჯერადრიაო გითხრეს? ჯერადრიაო და ბათუმის საკრებულოს ხდომაზე დეპუტატები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდნენ. ამანთი ტერენტი გრანელის ბიუსტის დადგმის საკითხს მოხვა, რაზეც მეც ემატყებაში გადაიზარდა. დაუდგათ თუ არ დაუდგათო? არა. აბა. ვიცი, ამ კვირის ამბები კი არა. ინიციატივა ვისიც იყო, უმრავლესობიდან იყო. ხო. ცნობილი პროზაიკოსი ტერენტი გრანელიო და ოპოზიცია აბა რომელი პროზის ნაწარმოები იცით ერთი მაგისიო და ატყდა ამაზე ერთი ამბავი. აა პოეტი და პროზაიკოსი ვერ გაიყვეს? ხო. ხო. ვერ გაიყვეს ან ვერ გაარკვიეს. ამათის გამო ტერენტი დარჩება უძეგლოდ. აი ეს არის საწოდაობა. და ნეტა რანაირ ძეგს დაუდგამ. ბიუსტი უნდა დაედგეს რა. ხო, მაგრამ რო შერიგდნენ, რაღაცა ძეგს უკვე სხვა ფუნქციაც უნდა ქონდეს, რომ შერიგებს. ისეთი ლექსი უნდა იყოს, ცოტა ფართო.
ხერში რო უჭირავს, რომ მოთხრობასაც გავდეს. Ну, პროზაიკოსი გონია, პროზაიკოსაც. Ну, უთან ყვავილებს, პოეტი გონია, პოეტად. ან ორსახოვანი იანოსივით უნდა დადგან. აქეთა მხარეს პროზაიკოსი, კიდა მხარეს პოეტი. და რომ ამ მხარესაც გინდა, იქით დადებ ყვავილს. ან წარწერა უნდა იყოს ესეთი ნეიტრალური, რომ ორივე არც ერთი არ განაცხენდეს. მწერალი. ან პროზეტი. ან უბრალო ზამფამილარ ტერენტი. ავტორი, ავტორი ჩე. ის საწყალ ზეციური საქართველოსთან რო გიყურებს და ჯერ გაიგო პირველი ნიუსი, რომ ზექს უდგამენ გაუხარდა რა კაი ქვეყანა საქართველო, კარგად განვითა. მერე გაიგო, რომ იჩხუბეს ზეგლის გამო დეპუტატებმა. მერე გაიგო, იჩხუბეს ვერ გაარკვიეს პროზაიკოსი იყო და პოეტი. და გადახედა ნაწერებს. Ну, то ესე გაურკვე. თან ის იყო, ძალიან მოკლე ლექსებს წერდა. ლექსებსაც ხოცე ლექს პოეტი ხო არა ხან იძახი რომ ლექსებს წერდა უკვე ერთ-ერთის მხარე დაიჭირე შენ უკვე მიგერძოებული ხარ შენ უკვე ობიექტური აღარა უკვე პოლიტიკაში ხარ ეგ პოლიტიკური განცხადება შემოქმედება ცდება მე რაც მაქვს დაკითხო რომ ყველა ლექსი და ყველა პატარა ლექსია რა ქუთაისზე წაკეთე ლექსი ხო არ გახსოვს რომ გაგვილამაზო ეს საღამო ზეპირადან მახსოვს, მაგრამ სადაწერია გეტყვი. წაკითხვით და თითის მიყოლებით იცი? კი, ქუთაისში ხიდი რო გააშენეს, ახალი იქაწერი. აჰა. ერთი კუპლეტი. თავარი ის კი არა, რომ იცოდე რა, თავარი ისაა, რომ იცოდე სად არის. აბა რა. აბა რა. ანა ბაგრატიონის ადვოკატი აცხადებს, რომ დავით ბაგრატიონი ქორწინებამდე ღერებით ყიდულობდა სიგარეტს. ეს სავარაუდო სასამართლოში მეფე ბიჭო დედოფალის მოკლედ მარტივად დედოფალის ადვოკატი აცხადებს რომ მეფე ღერებით ყიდულობდა აა როგორ ყიდულობს ე 4 რჩეული ღერი მაგა ენიკოლოფი ესეთია ეხა მეფეს უხდება მისიათ რო იღებდა და მეფეს ეჩაწერე გადაგდიდა მეფე 4 ღერის არა ბიჭო, ნისია დროდომოდა, იყიდი და კოლოფი. ღერებით რისი ფულიც ქონდა იმას ყიდულობდა. ადვოკატი რა შუაშია მან? ანუ რატო ამბობს? ადვოკატი, იმიტომ რომ ანა ბაგრატი, არა, ანა ბაგრატი, ანუ მოკლედ ქონების გაყოფაზე მიდგა როგორც ჩანს საკითხი სასამართლოში ხო არის ეს ამბავი და ის ღერების ამოღება უნდა. არა, მანამდე არაფერი არ ქონდაო, ამით ამტკიცებს. გასაგები. თუ მეფე რო ღერებზე მიდის რა. ვინ გვინს დაკითხოვე? მე ვარ მეფის ხარეს მაგამ ბავშვი. ბატონო? საერთოდ რაც ნაკლებს მოწევ ჯოგი. სხვა შორის. მეუნებია, ეხა ჯანდაცვის. რაღაცა და რაღაცა ემზადება პოლიტიკურ პლატფორმას ამზადებს. რატო არ ცუდი ღერები ყიდულობდა რა მოხდა მე? ხო არ იპარავდა, მიდიოდა, იხტიდა ფულს, ყიდულობდა. არა, რაღაცა მეფერო ღერები ყიდულობს ეგ არისო. იქნებ სამეფო სიგარეტია ძვირიანი. არა, ადვოკატი მაგას ვამობს, სიგარა უნდა კონდეს. ეს შეიძლება სახში რო ეწეოდა მაშინ ღერებით, რომ გამოდიოდა მეფე, მაშინ სიგარა ქონდა დასანახად რა. არა, არა. წარიელი კონდი კონდა და იმაში ალაგებდა რა. ხალხი რო ამოეღო, ცოტა დამჭა. სხვა კოლოფი როა და სხვა სიგარეტები რო უწყია ხო? სხვადასხვა ნაირები. ეგ მე მქონია, ეგ პერიოდი. კი კაცო, ყველას გვაქვს ეგ გავლილი. ვერ იტყვი ეგრე აქ ახალგაზრდების ხედან. საერთაშორისო გამჭვირვალობა ახალი კვლევა ჩაატარა, ერთ-ერთი შეკითხვა იყო გვეშველება თუ არა რამე. შედეგები ესეთია, გამოკითხულთა 58% პასუხობს რომ დიახ, გვეშველება. 27% იძახის რომ არაფერი არ გვეშველება და 15% პასუხი არ აქვს ამ კითხვას. ეგენი არიან ჭკვიანი ხალხი. პასუხი ვისაც არა. ამ საკითხზე ხა ჩვენგან პოლიტიკურ განცხადებას გააკეთებს გიორგი. გიორგი. რა იცი გეშველება თუ? არა, იმედზე ელაპარაკი რა, სავარაუდოდ როგორ ფიქრობ. არა, მე გამეხარდა რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ოპტიმისტია. 58 არც ისე დიდია.
რა მნიშვნელობა აქვს? 58% უკვე ის არის რა, საზოგადოება ოპტიმისტურად არის განწყობილი და რაღაცა კარგს ხედავს. იმ სიტუაციაში, როცა მეფე ღერები ტყილობს. 58% თუ გონია რომ გეშველებს. ეს кай ხალხი ვართ რა მაგრამ ხომ არ კითხვა რაღაცნაირი არ არის მეფეზე უკეთესად ვართ 58% კი საერთაშორისო გამჭვირვალობას არ შეეფერება ეგ ხო ისეთი კითხვა იმაში ავტობუსში რო უნდა დავსვა რა პასუხების ეგეთი უნდა ყოფილიყო რა მეტი არა ჩემი მტერი კაი ეს მომწყლი თავიდან რაღაცა იქნება სუ ესე ხო არ ვიქნებით ეგ არის დადებითი პასუხი რატო შენ ზერვის ყარეს ახლა ამ გამოკითხვაში მე ოპტიმისტი ვარ, გეშველება. შენ? მე დათოს ვენდობი. გამოცდილება მაინც თავის აშვება. მე 15% ვარ. მე. მე თავის. არიცით ხო? ბიჭო, მზე ჩაქრება რაღაც პერიოდის მერეო და ამათ რა იციან გეშველება თუ არა? მზე ჩაქრება 15 მილიარდი წლის მერე. 15 მილიარდ წელში თუ არაფერი გეშველა, მერე ჩააქრონ ჯობია. ბატონ, მე მგონი. მე მე თვითონ ჩავაქრო. აი ოპტიმისტი თუ არა 15 მილიარდი წელი თუ ვიძახეთ რომ აწყო ხო არ აქვს წალოს მაგრამ მომავალი ჩვენია მე რე უნდა ჩააქრო რა მე მეგონა შენ უფრო მასშტაბურად აზროვნე ამაზე მასშტაბურად ამ გალაქტიკაში ტრიალებ რა საქართველოს პრემიერ მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით მთავრობის სურვილი და მოწოდება რომ საქართველოს ყველა დასახლებულ პუნქტში ქართული ფოლკლორი და უნიკალური საგალობლები ისწავლებოდეს. და ტერენტი გრანელი ძბარენ. თორე უთხამს ხალხი. ფაქტია, ცოტა ხანში ერიკი არ მგალობლები, მგალობელი ჩიტები ვიქნები. მაგრამ კარგი ინიციატივაა რა. კი, კაცო, რას ამბობ. ეხა ელო შაშველოდები და ეხა ხალხი რო დაიწყოს გალობას, მაგას რა ჯობია. შენ რა იმაში ჩაიწერ? ვისაც სმენა არ აქვს ვისაც მენა არა, კი მათ ასწავლიან როგორ დადგნენ ისეთი სახი თვითონ მღერია. აა, აყოლონ პირი. ხო. შენ შედიხარ, მან შედიხარ და იმ 58%. მან მაგისტრატურაში არის დათო. მე ვარ ამირან გულში მღეროდა საზოგადოების წევრი. დამპირდით რომ ქართულს ისწავლით, ეს ფრაზა უთხრა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ახალციხეში რეპატრირებულ მესხებს, რომლებიც თხოვდნენ რომ მოქალაქეობის მიღებაზე დაგვეხმარეთ. აი მათმა უთხეს თქვენ დაგპირდით მაშინა. თუ ქართულს ისწავლითო? ამ სიტყვებით უთხრა თუ შინაარსი იყო. მე მგონი არ არის საკმარისი საქართველოს მოქალაქეობისთვის რომ ქართული ისწავლონ. ტერენტი გრანელიც უნდა იყოს. ბიჭო, შარია უკვე. ტერენტი გრანელი თუ არიცი? ხო, შეიძლება პარლამენტში აღირჩიონ. ისე ქცემს, მისправедливый ხელი შეიძლება მოგხდეს. ხო. გამოგვიგზავნა სალომე მჭედლიძემ ახალი ფეიშენ სალონი. ჰაკანი. ჰაკანი, ხო, სახელი არის ჰაკანი. ჰაკანი სალონი. ჰაკანი ხო ის არის, თურქული აბანო. მე ვიცი ფეხბურთელი ჰაკან შუკური. ჰაკან ჩავხანო. ის არის ჰამამი, შეიძლება. ჰამამი, სორია. და ჰამაკი კიდე სხვა რამე. ჰამაკი რომელი მოგცა? და ბაკანი არის კუსრო. და ბაკანი? ბაკანი წადმატებელიო ჩემო. აკვანიც ხო იცი? ტატამი? რაღაცა ესე ჯღერადობებში რო გადავიდეთ. რა გინდა თურქი კაც ჩამოვიდა სალონი გახსა ქართულად მიაწერა. რატო დასწინ? თურქულად სწორად აწერია სხვათაში. ფეიშენზი არი აქ ალბათ აქცენტი გაკეთებული. ხარი ფეიშენ. მერე რა? არა, სწორად უწერია ფეიშენი რა. აბა როგორ არის? ფეშენ. ფეშონი. ქართულად არის ფეშონი, ხო? ფეშენ ეგ არის საბურთალოურად. ტრაბზონურად არის ფეიშენი მიაწერა კაც. სხვა რაღაცები როგორ არის თუ ხედავი? ფასები გაინტერესებს თუ? ტატუა. მამაკაცი 7 ლარია. მაკიაჟი, მანიკური, ტატუ, პარფიუმერია. თურქულად როგორ არის ეგენი? აა, მიდი, ჩამოვა. არა წერია თუ. ტატუ არის ტატუ. აა. მაკიაჟი არის. ვა, თურქული იცი შეტამპალო. პარფუმ. პარფუმ არის პარფიუმერია. კი ბატონო. მე რა კიდე? მე კითხე უკვე ნებისმიერს გეტყვი. უკვე ჩახედვაც აღარ უნდა. აი. ქალთა სილამაზის სალონი. ბაიან გუზელი სალონი მე მეკითხე. რატო კითხო? დადის. ბაიან გუზელი სალონში დადი ხა? სალონში.
სალონ. ნუ ამახინჯე. ესპანიოლის მელირებას რო იკეთებს. მამაკაცის სალონები ისე კარგად ვერ აკეთებს. მამაკაცი ხელს არ კიდებს. გიუზელი არის ილამას. ილამას. იუნივერსიტეტს გაქვს ნათქვამი. ეგ სიტყვა. მანდ არა, უფრო მოსმენილი აქ თავის მიმართულ. თურქეთში რომ ისაიმდა გიუზელიქს ესე ეძახდა. რიზეში რო ჩავიარე. გიუზელიქ გურჯი ესე ეძახდა. ესეთი გიუზელი. ამაზი ქართველი. არ ვინახავსო. ესეთი. მომაძახეს უკვე. სუდანში მიმდინარე რევოლუცია. ეხა მიმდინარეობს ჩემპიონთა ლიგის მეოთხე ფინალური მატჩის მანჩესტერი ბარსას გამო გადაიდო. რევოლუცია გადაიდო. რევოლუცია იყო საპროტესტო აქციაზე მონაწილეები უკვე შეიკრიბნენ დიდი ამბავი იყო და ამ დროს დაიწყო ეს მატჩი და დიდი ეკრანი განათავსეს სადაც ეს ხალხი იყო შეკრებილი და ერთი წუთით ვინც გამოდიოდა ამას უყურებთ და მერე გააგზელეთ რა დაიწყეს. მერე დავამხოთ ეს ხელისუფლება. არ ყოფილა ნამდვილი რევოლუცია. შესვენება გამოცხადდა რა. შესვენებაზე პატარა გაიბრძოლეს კიდე. გადადექი, გადადექი და ო იწება, იწება. პირიქით, ნამდვილი ესენი იმდენად ხშირად აღიარებენ. თამაში მომორჩა მოახდინეს გადატრიალება. მართლა? ხო. ანუ დამთავრდა ეგ რევოლუცია? რევოლუციაც და მატჩიც. ანუ ფეხბურთმა მხოლოდ საათნახევრით გადაწია. ალბაშირი დამთავრდა 30 წელი იყო. არ იცი შენ სუდანის ამბები? მედია ბა გიორგი გაგაგვაცანი. რა გაინტერესებს? აუ, სუდანზე ყველაფერი. მაინც რამდენი რამე იცი სუდანზე? მეური ძაა. რატო იცის ამან ესეთი რაღაცე? ვენესუელაზე გაგიგეთ. ეხა ამ სუდანს რატო ხედავთ? რეგიონია. სუდანი რეგიონია ჩვენი ფაქტობრივად რა. ვინ იყო? ვის წინააღმდეგ იყო ეს რევოლუცია თქვი? ალბაშირის. ალბაშირის. ვინ ებრძოდა? სხვა ბაშირი ალბათ. ისევ სამხედრო, თვითონაც ეგრე მოვიდა სამხედრო გადატრიალება. ალიც, ალიც ესეა მოსული. არა, ალბაშირი გვარია. ანუ მაგათან არჩევნების მეთოდი არის გადატრიალება. ხო. ჯერ გადატრიალება და მერე არჩევნა. ეხლა ვინ მოვიდა? ხალხმა არ იცის, აი იქ მიტინგზე გამოვიდა. მაგრამ შენ იცი. არა, მეც არ ვიცი. ორწლიანი ისა აქვს. გარდამავალი პერიოდი გამოაცხადეს ორი წელი. გადადის ხოთე. ოპოზიცია მოვიდა იმი, ოღონდ ეს არა ვინც არის. ჩვენთან როგორ ხდება ხოლმე და მე გვეშველება რა. და ვიმორიგებებთ თითო პრეზიდენტებათო? ორი წელი სამხედროებ მართავენ, მე ვნახოთ. კარგი. დიდი მადლობა ჩვენ სპეციალურ კორესპონდენტს სუდანიდან. შემდეგ კვირაში ჩაგვერთება მონღოლეთიდან. მოგეთ მოწყენილობა, არაფერი არ. ეს ორშაბათიდან ორშაბათამდე სად არის რო ფიქრობდი, ვიცი უკვე სადაც. ან სუდანში, ან ვენესუელაში. კაი, მოკლედ, ეს იყო დღეისათვის ჩვენი ბოლო ახალი ამბავი. გადავდივართ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. ტრადიციულად მეორე ნაწილი არის ხოლმე სტუმარი და დღეს ჩვენთან სტუმრად არის ნიაზ დიასამიძე. გამარჯობა ნიაზ, გაგვიხარდა რომ მოხვედი ჩვენთან სტუმრად. მადლობა. როგორ ხარ? ნორმალურად. კარგია ძალიან. შრომაში. აი, ყველაზე ცხელი და აქტუალური ამბავი რაც არის, ახალი სიმღერა და სულ მალე ახალი კლიპიც გველოდება, ხო? ხო, ერთ-ერთი ეგ არის კი. ეს სიმღერა რაღაც ახალი ალბომის ერთ-ერთი. ახალ ალბომს ვაკეთებთ და გზაში მივხვდი რომ ეხლა ლოდინი არის, თქო, ყველა სიმღერის ბოლომდე და სიმღერები რაც არის გადავწყვიტე რომ ესე სინგლებს რო ეძახი გამოვუშვა და ალბომმა კიდეც სხვა მიმართულება აიღო. ანუ ესენი ცალკე იქნება და ის ცალკე? აა ეს ფიქრობ ახლა მე შეიძლება ისევ გავაერთიანო. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთი ეს სიმღერა მომინდა რატომღაც რომ გავუზიარო. რა ქვია სიმღერას? ბუნება. ой, როგორც საგანს. საგანი სკოლაში ისწავლება ბუნება, ხო? დისციპლინას. აი, მაგ ალბომში რო გაუშვა ისტორია, გეოგრაფია. დააყიდი მოსწავლეებზე რა. აა, შესაბამისად ეს გადაღების განსხვავებული სტილი ექნება, როგორც ჩვენ გითხარი. ბევრი ეხა როგორც გითხარი, არ მიფიქრია სცენარზე. განწყობა უბრალოდ დრონებით არის ძირითადად გადაღებული ქართული მედრონეების. რა დრო დადგადრე მედროგეები ყავდა და მედრონე. მაგარი ბიჭები არიან. მედროვე მაინც გეთქვა.
მე დროები იცოცხლე რაღაც. ალბომს რა ერქმევა? ეგ არ ვიცი. ეგ ბოლოს. აა. ეს ბოლოს ერქმევა ხოლმე ალბომს? ზეგი უკვე მომენტში რა განწყობაც, ეხა შეიძლება რაღაც მოიფიქრო, მაგრამ ნუ თქვენ ალბომს ახლა აბა ჩამოთვალოთ და იქნებ რამე მწკრივში ჩავსვით. თბილისი. ეს დაიწყო. ქუთაისის დაში. ქუთაისი ჯერ არ ყოფილა, მაგრამ რა რატომაც არის. თბილისი მე რა ყოფილა. გზა, გზა. მივდივართ. ქუთაისისკენ. იჩქარი ნელა. ე, რიკოცე ვართ. იჩქარი ნელა ნიშნავს, რომ გააჩერე 1-2 ლუკმა და მე რე წახვალ. ახალი ალბომი მე რე. ეს ახალი ალბომი ის იყო რა, რომ ეტყობა ახალი. Ну ახალი ალბომი ერქმევა და ნუ ეგეთი პრიკოლია, ასე ვთქვა. რომელი ალბომი ახალი? ძველი კი ამარ, ხო, ნუ მოკლედ, ვერ მოვიფიქრეთ სახელი ასე. ხო, ფაქტი დავარქვით რა, ახალი იყო. მერე საფერავი, მერე უსახელოური. ო, გადაუხვი ეს. მერე წავიცი. რიკოცზე აური. დაა, თერჯოლიანა ვიდნენ ეთყობა. ეხა წამოვა. წინა იყო, ანუ ეხლა რომელიც ჩავწერ წინა წლებში. იმას ქვია ქართული. აი გარი, ეხა შემდეგი ვნახოთ. შეიძლება ისევ თბილისი გზა, რა ვიცი. ო, უკან რო წამოვა. მეორე წელზე. ო, არა, რა მოხდა? ხო, არაფერ. ორი რომ მიაწერო, ვითომ ისა. და კიდე ერთი 33B. ხო. 33 აა ჩამოყალიბდა 90-იანებში, ხო, თუ უთუოდ. ხო. 14 13 თუ ესე. აუ, არა. ნუ ალბომი ჩავწერეთ მერე, მაგრამ მანამდე ხო. ხო, ეს ჩუ, ხო და აი საინტერესოა ეს პერიოდია ჩვენ კარგად ვიცით ეგ პერიოდი და არავის ვარ ემღერებოდა. არავის ვარ ემღერებოდა. სად რეპეტიციობდი? რიში? სადარბაზოში რეპეტიციობდით უფრო სანამ ეს პირველი ის ვიყიდეთ კომბი. სადარბაზოში რევერბერაცია ხო არის ას უფრო სასიამოვნო და ანუ ეფექტები და რაღაცები დღეს რო გვაქვს არ ხო სარესო. ამიტომ გიტარა, ორი გიტარა, ორნი ვიყავით რომ მე და ჩემი მეზობელი ეს 33-ია ეს. ხო, მისამართი. სახლია. დღე მე რატო ჩამოყალიბდა ესე არ ვიცი სახელი და გვარწერენ ხოლმე და 33-ია და ვინ არის ეს მე ანუ ის ცალკე არ არსებობს ეს 33-ია და რატო მოდო ვერაფრით ვერ იმას ვქენი რომ შეა ერთ-ერთი ხო ანუ მე ჩემი ინიციატივით ჩემ სახელი და გვარწერ აღდათ არ წერ ხო ვინ არის მეორე ვინ მე აა ზურა კალატოზიში რატო შენ იმახსოვრებ კარგაც სახელი და გვარწერ ვერ დავიმახსოვრებ მაგრამ ზურა ეხა აქ არ არის ბრაზილიაში მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ორმა იმას ბასის მუღამი ქონდა მე ფუზის აი დრაივ ასეც ქვია მაშინ წესი გიტარა რა ელექტრო გიტარა ნიას და დიასამიძე და 16.5 აა ეს იგი დენი რო არისო მაშინ დენი იმიტომ სადარბაზოში უკრავდით მე ანუ ჩაულებრივი აკუსტიკური გიტარები ის უკვე გიმრგვალებს ხმას ასე ვთქვათ სადარბაზოში რომელ საფუძველზე ჯობია? მას კარგად ისმის. დამწყებ მუსიკოსებს. ჩვენთან იყო ეს ანუ სპინებია, მე ადიხარ, არაფერი არ არის. ლაშატკას რო ეძახიან? ო, ამ და აი აქ რეპეტიცია. რო არა, პრინციპში დღისითთან ზეც, კაი, კაი ის იყო რა, ატმოსფერო. ღვინის საქმე რა შვება? ღვინის საქმე, აი საფერავი და რო გადაუხვიო. ხო, საფერავი და უსაფერო. ეგ იყო ის დრო, როცა ვისწავლე ცოტა ღვინის კეთება რა, ანუ ნელ-ნელად გამოგდის. დავიწყე რაღაცეების კითხვა და იქ დაიბადა ეს ისენი რა, სათაური ერთ სიმღერას გავაკეთე. ის სიმღერა რა იყო? ვინის ვაზის ჯიშები. ხო, ვაზის ჯიშები, ტექსტი არის ეგ და იდეა ეგ იყო, რომ დაურეკე მეგობრებს, მუსიკოსებს, ვინც სვამდა. ვისაც ვიცნო. არა, არა, ვისაც ვისაც უსმენ რა. ისი ნომერიც კონდა. ხო. და შევთავაზე. შევთავაზე რომ ვინსაიდანაც არის ერთი ჯიში აირჩიოს და მიუძღვნას სიმღერა. პოპულარიზაცია დაარქვი, რაც კიდე ის დაარქვი, მე მგონია რომ კაი რაღაცა რა, ანუ იმან ციცკას უმღეროს ამან. საჭმენზე არაფერია ეგეთი პროექტი. არა, საჭმენზე. წმიანებზე რა. აი ყვილის უკვე მოკლედ ამ თემაში ვიყავი და ეგეთი იდეა გამიჩნდა რა. ახლა მკითხულობდი ამ ღვინის განშემო. სვამა რაჯისზე დაწერა. იქ ღვინოს ახლა არაკეთებენ პრინციპში და არა ხო და მე აღმოჩნდა რომ ყველას მოუნდა ამის გაკეთება, არავინ არ გააკეთა. და ავდექი და გავაერთიანე და მე გავაკეთე ერთი სიმღერა ყველა ჯიშით.
შეთი თუ როგორი გვინა გამოგდეს? კარგი. ეხლა რა ტექსტია? რატო გეკითხა? ბაუსვის ისამაკ. მე კაბერნეზე გავჩერდი. მანამდე ვცადე იმერულიც მიყვარს, მაგრამ ციცკა კრახუნა ჯუგანშია ეს კაბერნე. საფერავის ბიძაშვილია, პრინციპში ემიგრანტია, ფრანგულია, რომ მეურებიან, როგორა ფრანგული. თუ ყველანი აქედან წავიდნენ, დაბრუნებული. ეგრე შენ სიმღერი ფრანგულად, მაგრამ ფრანგი ხო არა ხ? ნო, ნუ. ხო, შენ სიმღერებში ხშირად გაქვს ფრანგული? ბებია მყავს ფრანგი. დედის დედა. სადაური ფრანგია. სადაურია ოპინელი, ხო იცი? ოპინელი როგორ არის? აი მაქედან, იმ სოფლიდან არა, მაგრამ მაგ მხარეში სავოაქვია მაგ მხარეში. შენ ფრანგული კარგად? მეც ეგრე რა, ეხლა როცა მიწევს გაქცეულ ფრანგს გააჩერებ. ფრანგული ვიცი, მაგ პრაქტიკა მჭირდება ხოლმე, რომ ხო, ამო ქოქოის ცოტა. ხო, რა რაღაცები ხო იფანტებ გავიწყო. კი, კი, ენაში განსაკუთრებით. მაგრამ როცა სიმღერას მივადგები, ეხლა იქ თარგმანები პრინციპში რაც მაგ ტექსტები არის ბაბუაჩების თარგმანები, შოთა, ვაჟა და გალაქტიონი. ეხლა ესე პლაკატურად გამოვიდა, მაგრამ ეგრეა. ანუ ეს რომელი ბაბუა? ნიზა დიდი? არა, არა, სერგი წულად, დედაჩემის მამა. ა. მეორე ბაბუასაც რო ნუ ნიაზი ხო? ხო. ჩვენ სფეროში უფრო მეორე ბაბუა ინტერესი. ნიაზი მეორე ბაბუაზე ეხლა ვიხსენებდით, თავიდან სანამ მოხვიდოდი ისტორიებს ვიხსენებდით და ბოლოს იქამდე მივედით, რომ ბევრი ისტორია სხვადასხვანაირად ვიცოდით. ბევრი ისტორია ისეთი იყო, რომ მოიცა ეგ არ არის კაცო და მე რეთქვეს რომ მაგისიაო და ასე შემდეგ და ეგრეა. ხშირად ეგრეა. მე ის ისტორია მომწო, ცოტა დაუჯერებელია, მაგრამ აშკარად ვერც მოიგონებ ისეთი ამბავია. აბა, რომელი? დაღმართზე ჩამოდიოდნენ, მგონი ქობულეთის დაღმართზე. ნიაზი და ვიღაცა, მგონი ქართლოს კასრაძეზე გავიგემე. ზამთარში მოყინული იყო და ორივე საუსრია და ფეხი ერთდროულად. და სანამ დაეცემოდნენ, აი, ასრიალებიდან დაცემამდე მოასწრო და ეუბნება, რომ დაჯე ვილაპარაკო. როგორი მომართული უნდა იყო უბრალოდ რომ ამ მოასწრო. ასე სწრაფად ჯერ ხო უნდა მოიფიქრო, თან თქმაც ხო უნდა დავარდე. ეგ გუბრობა გაქვს. ანუ მთელი მუღამი მისი ამ იუბორის ეგ იყო რა. სისხარტეში. იმდენად ხო რომ იქ ხო იქვე უკვათება რა. ხო, მაგრამ ბევრს ყვებიან ხოლმე ტყილს. ხო, აი ამიტომ მაგაზე ხო ერთი პერიოდი ცოტა ისეთი დამღლელიც იყო. ხო, რაღაც 1000 ახალგაზრდობაში. ვითომ მაგას რომ აი სიყვარულის გამოხატო და სისულელეს მოიყო. მაგრამ ხო. მაგრამ თან ისიც არის რაღაც ისტორიას თუ მოისმენენ, ო ეგ ისეთია, იმას დაემართებოდა და ხო, ნუ მე მიდის ხო. ლეგენდები რო ერთი რიცით ეგრევე შეგილე გაარჩიო უხამსი თუა და გინება თუ შედის და ბოლოს აი. ჩემი ამო გინებაზე ესე იგი ეგ არ არის. აა ხო, ანუ მაგ ამით არ ვიცავ და იმას კი არ იმაში, მაგრამ არისო ეგ ეგ ის არ არის. ხო, ანუ კარგი გასარჩევია. თუ მაგ დავარდნის წინ სულ სხვა სიტყვას იტყოდა, ხო? ხო. აშკარად ითხოვს იმას. აი ეს სხვა ეგ თუ ურევია, ესე იგი ვიღაცის რაღაცა მიაწებს. მიწებებულია. ხო. ესე შენი ისტორია ამოვარდა. ჩემი ისტორია ამოვარდა. და ამიტომ აღარ მოუყვები. ნუ ყველაზე ადვილი ანეკდოტი ხო გინებით რომ ხო, რა თქმა უნდა, იუმორის ყველაზე ადვილი ფორმა ეგ. არა, ბიჭო, ეს არის ისეთი კლასიკური. ანუ სიუჟეტური ხაზიზე მიდის და აი ესე რო ტრიალდება, რომ აი ფიქრობ. ხო, მაგრამ შეიძლება გინება მიკერებული და ის გინება შეიძლება საერთოდ. მოუყვები და მე რე ამოუჭრა. და გინებ უგინებოთ მოყევი. უგინეთ ერთი სომეხ პარიკმახერთან დადიოდაო და რაღაცა ეს გრძელი ისტორია, ხო ვიცი? არც ისე გრძელია. რაღაცა 1-2 მისვლა გამოტოვა და მე რომ მივიდა, იმან კითხა, სად იყავიო ნიაზჯან, რატო დაიკარგეო და მან თქვა, სასომხეთში ვიყავიო. სად იყავიო ნიაზჯან, როგორ მოგეწონა ჩემს სამშობლო? მაგრამ ეჩმიადინში ვიყავიო. აუ ნიაზჯა, ეჩმიადინი ხო ჩვენი რა არისო? კიო, კაცო და რო ვიყავი იქო ვარსკენა შემოვიდაო თქვენი პატრიარქი კათოლიკოსი ასამბოფო. ხო მაგარი კაცეო, კიო, ძალიან მაგარი კაცეო, ყველამ დაიჩოქაო. მე ფეხზე ვიდე, კიო, მოვიდა და მითხა შე რატო არ დაიჩოქეო?
მეო მართმაი დებელი ვარო მე ოთხარიო მე რაო კაცო ჩვენი ყოველას ღმერთი ქრისტიაო და ავდექი და მეც დავჭი ხო ბზენი კაცეო კიო კიო ბზენი კაცეო და ამხე და თავზე და მითხა ვინ გაკრიჭა ბიჭო რას დაუსწორებ ხო არ ვიცი გამიგია ეგ ამბავი მაგრამ ხო ნუ ან თვითონ მოყვა ესე იგი ხო ეს იმ პარიკმა ხო ან პარიკმა ხე საქ მოყოლილი ან რიქში იყო ვიღაცა ხო ეგენი ისტორია გამოვარდა და ნიაზა მიჭით რა თქო სათავეში დედაჩები იცნობდა ვარსკენი არის ერაზე იდგა ხო თეთრი ფერის ზმანი ოსებოდა არ ვიცი ხო სხვადასხვა რა ხო ზმანებიც იყო ხო რაღაც თავისი გადაკეთებული ეგ მუღამიც ჰქონდა ხო ანუ იმ დროისთვის არასტანდარტული შარვალი მაგალითად ეხლა რაც აი ეს ბუტილკას ეძახდით ხო თითოეულ გადააკეთა პირველმა გააკეთა გამოვიდა მე ნუ შენ მაგ მიმართულებით რაღაცების გაკეთებით ინსტრუმენტებისკენ წახვედი და მოფიქრებული გაქვს რაღაც ახალი ინსტრუმენტი გაქვს შექმნილი ხო თუ გავაკეთე ხო ახალი როგორ ჩანგია ხო მაგრამ ხო ახალი მიდგომა თვითონ პოზიცია ეხლა ნუ უნდა თუ არ განახე ვერ აგიხს რამდენი სიმე 3 4 არა შენზეა 6 8 ლუცი უნდა იყოს რა სამკერულო ამბავზე თუ გინდა 8 როცა გაქვს 1 ოქტავა გაქვს მე სადაც გინდა როგორ გინდა აა ოქტავაში 8 არისო ხედავ 6 სიმებზე წოდნი რამდენი ის არის ოქტავაში ნოტი 8 ხო ეს დოდან დომდე და მე ის შავებიც ხო კიდე აა ძინა განაცემაში ყავა ევგენიძე და ხერის რო შავებიც არის და ეს არეთა არა რა უნდა იყოს მეტა შემდეგზე ვიგამოდა ამას შემდეგზე ვიგამოდა პრინციპში ის შავები ფერია უფრო ხო იმიტომ რომ ძირითადი ხო ეგრე გამოდის დააბნევს. აი ძვერ დაკმაყო. არა, მე რამ აბნევს იცი მან? 8 არის 8. ხო 8, მაგითო ქვია, ოქტეტიც ხო 8 კაციანი ანსამბლია. არა, არა, ეგრე. ოქტომბერიც ხო მერვეთვე იყო და მაგითო. გამოავლინა რაც იცოდა ყველაფერი. ოქტოპუსი რო 8 ფეხა ეგრე. ოქტაგონის თქვიoverline და ხო მართალი ის 8 ნოტი არის 1 ოქტავა. მერვე ნაბიჯზე მთავრდება და შუალეთში ის შავები რო 9 ნოტიდან რო დაიწყებ ის შავი მოყვება იმ 8-ში და ამიტომ ხო 8 არის. 8 არის. მოგერთე ევგენიზე რა თქვა? 8 არის გარნირით. ჩემენაზე რო გითხრა. რამეთეს კონსერვატორიის დირექტორი ვინ არის? ეხა ორი შეხედულება. მათი 7 არის. არ მაინტერესებს. გაგება. ოქტავა არის და უნდა იყოს 8. მაგ 8 არის 8. ნერვები მეშია. ეს ჩემი ჩანგი რაც გავაკეთე, არის 8 სინი. გაგიმარჯოს. აჰა, ან შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, ჩვენი გადაცემის თემა. გვაქვს ესეთ თამაში. აი გიორგის საყვარელი. ძველი სიტყვების თამაში გვაქვს რა. ძველი სიტყვები უნდა გამოვიცნოთ რას ნიშნავს. ქართული სიტყვებია. ვინც ყველაზე ახლო ვერსიას იტყვის, იმას ექნება ერთი ყველა ამბობს თავის ვერსია. დავიწყოთ? მიდი. კარგი, პირველი სიტყვა. არდა ბაგი. რას ნიშნავს? ხო. და ვერსიები უნდა თქვა და ანუ ახლოს თემა. შეიძლება ხო შეიძლება? კი, რა თქმა უნდა. კი, ბარგალკა არა, ხო? არა, ბარგალკა. არ წამოგვიღია. არდა ბაგი. არდა ბაგი. არდაბაგი იყო? მართლა არიცით რა არის ეს? შენ იცი? რამაიმუნი. იცი მართლა რა არის არდაბაგი? არდაბაგი როგორ არა კაცო? მე ვიცი, ადრე იყო ურმებზე ეყენა წინ, ესეთი რაღაც პატარა ის იყო და თუ დაარტყავდი ურმებს იხსნებოდა რომ აჰა, აირბაგი. ძველი დამცავი, ურმის დამცავი. მე მგონია რომ ეს არის. დასავლეთ აზერბაიჯანი. და რატო? რა ლოგიკით მიხედი მანდამდე? ადარბადაგანი ერქვა ადრე აზერბაიჯანს. ნუ ჩვენ ესე ვეძახთ ქართველები. ჩვენ ესე ძველი ქართველები. ხო და რაღაცა ნაწილი შეიძლება იყოს აზერბაიჯანის. დასავლეთ აზერბაიჯანი კერძოდ. აი ვინ აირჩიე ეს სიტუაცია? აი ჩვენმა პროდიუსერმა მოგვიძებნა რა შეიძლება თქვი. ეს როლი ეს არის ძალიან. შენი ვერსია რა არის? ჩემი არის რომ ბაგი არა ბაგეო რა. ზაო? ვერ გავიგე. როგორ? ბაგი იყო ბაგე. ბაგი ხო არის მანქანა სპორტული.
ბაგ. მერე გააგრძელე. და არა, არაო, არ არისო ექსპორტული მანქანა. აა, არა სპორტული სედანი, ანუ რა. და ბაგი არა. მე კიდე რა მგონია, იცი, ბაგი არის პროგრამის ხარვეზი რა, errors რო აგდებს. არ და ბაგი უნდა იყოს უხარვეზო აპლიკაცია. ეს ხაიცი ვინ არის? არის თვითონ ეს სიტყვა. ძველი ქართველი რო ჩამოტვირთა და სისინით რომ უშავდა, რა არდაბაგი პროგრამა გამოვიდაო, იტყოდა. აი ესე. არდაბაგებენ სავარაუდოდ, იმიტომ რომ არა, არა, დაიც არდაბაგი არის აპლიკაცია არ იქნება. ურემი ხო? აა ეს ძველი ძველი. აი ხო იყო ძველად. ურემი ხო შემოვიდა? რაღაცა რო იყო. დაიც არდაბაგი არის აა ესე იგი მარჯვნი უფრო დამაცადე. რა მარჯვნი? ბებია ჩემს როგორ გითხებოდი არდაბაგისა და რიო. აი რა შეხვალო. რა შეხვალო, შვილო იქნებს თო მარჯვნი. ვიხსნებ უკრაი. ერთი რა დამარეკინოთ. ჭინჭილებთან იდოეკი არ მახსოვს ახლა რა არის. არდაბაგი არის მაინც ჩემი მიმართულებით წავალ და ქვაბი ერთგვარი. ესეთი სამკუთხედი. სამკუთხედი ქვაბი ერთგვარი თუ გიქნა. სამკუთხედი არა. აბა. გაკრამე ვერსია რა რა ჟღერადობით არის. ჟღერადობით არდაბაგი. არდაბაგი რა არის არდაბაგი. შეიძლება ახლა დასათხამი ინსტრუმენტი თქვი შენ რა. ყველა ჩვენს მივაწეთ. აი 60 არდაბაგი იქნება ეგეთი რა. თუ ქვედა არდაბაგი. რა უხდება ხო? რა უხდება? თუ მაიმუნი არდაბაგი. ან ერთი არდაბაგი. ანი ხო არ არის არდაბაგი. ერთი არდაბაგი ჩაკაფული მოიტანაო, ხო? აა, ეგ უკვე ის არის, რა ქვია. ხო, აი მაგიტო რაღაცა ჭურჭე, ჩარეკა. ხო. ნუ მე მაგით ვფიქრობ. აი ჭურჭლის კი. ხო? ხო, რაღაცა გამოსაყენებელი. შეიძლება ჯანდაბა. დროს სულ სხვა რამე აღმოჩნდა. ხო, ჯანდაბა რა არდაბაგში დასულ ხარო? ხო, არდაბაგში ზაქონია. ჯანდაბა. ნახოთ რა არის. სარკმელი. მარჯვნივ გაიხსენებ. ეხა ვინ მოიგო? აზერბაიჯანმა. ეს ხო იცი ვინ არის? სავარაუდოდ ეგე. მას არ ვიღებ. უფრო ჯოჯოჯერ რო ახლოა სამხრეთ. რატო არ იმით რო ცივა. გადგავდი გარე და არ გაგვიშვი. გამოაღებდი ეხაც ესე არდაბაგში დადეო. ჯურჯელიო. შენ ხარ ხო არ დაძებ. სადიღავი ამ დღეს. ძლივს ჩემიანი მოს. არდაბაგი. არა, აშკარად სახლი. ანთრაკი. ანთრაკი არის. მაშინ ნახევარი ხულა. წარმოდგენის ისა, ხო? შესვენება. ანთრაკი. ანთრაკი კი, მაგედა. ბრძოლის დროს შესვენება. ანთრაკი. შემდეგ ისეთო არის ანთრაკი. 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 ვაჰ. ანთრაკი ან თრუკიო? ეს ხო არ არის აი. იდი ანთრაკი ბავშვი ხარ შენო? ეს თუ სწორად წერია? შიფტი ხო არ არის მათ ჩარტყმული? რადგანაც ალბათ აა ო აა ანთრაკი ანთრაკი იმიტომ რომ ანთრაკი მასე იყო ვაა კარგი კარ გრამატიკა შეიძლება როგორ ალღოა უღე ადვილი ყოფილა აა შეიძლება რა ანთრაკი შეიკარი ოღონდ ჩუმათუნა არის ეს ერთხელი ეგრე ბიჭო ეგრე მიყვე ხვანჯარი შეიკარი ანთრაკი გიჩანსა. იმიტომ რომ ნახე თრაკი და ანთრაკი. ოპოზიტარი გაიგე? თუ შეგიძლია ქენი თუ არა და ანთრაკი დააყენეო. ანთრაკი აქედანო? ანუ დაახვიე აქედანო რა. ანთრაკი აქედან. კარგი, ჩამოუყალიბდეთ. ჩამოყალიბე, ჩემი ვერსია არის ანტრაკია, გაის გაგდების ის არის რა. დიდია ეს არის. არის ანტრაკი? ხო. ჩენი? მე რა ვთქვი? აი ეს ანტრაკიო და აა, ხო, რადგანაც. ხო. ბიჭო, ის თუ ქვაბი არისო. ეს ხო არ იქნება ქვაბი? ერთი ანტრაკი ჩაგახურიო? როგორ შეიძლება რომ ეს არისოს ჭურჭელი რამე? ერთი არა, მაგრამ მინიმუმ რაღაც ესეთი. მინიმუმ ჩასაცმე, ჩასაცმე. რაღაცა ამბავი. ჩასაცმე, შიბაკი. მე ჩამოყალიბდი რა. ჩამოყალიბდი დათო, ძალიან ძალიან შენ ჩასაცმელი. ჩასაცმელი არის. შიბაკი. კარგი. იყო შე? ჩასაცმელი. ანუ ის არა, მშვენიერი ანთრაკი ეცვა იმასო? კი.
Ან ჩაიჭი ანტრაკი რა დადანტალებო. არა, ანტრაკი ლანდავსო. ჩემი არის თავსახურია რაღაცის რა. ეს ანტრაკი დაახურეთ რა ამას. აა, დასაფარებელი რა. დასაფარებელი დაავადება რა რაღაც. ანტრაკი შეაყარა, შეეყარა სოფელ. შაკიტი რა. შაკიტი. აა. რატო არ მოვიდაო და აა ანტრაკი დაემართა. ჯან ფუ. ფუფრა წაიკითხე რა. ერთგვარი ძვირფასი ქვა, ნაკვერცხლის ფერი. მე ვარ ყველაზე ახლოს ისე. გაგიკვირდება და ანუ შამს სამშვენისი, ძვირფასი ქვა ტანსაცმელი. ერთი ხაზია. ერთი ხაზი. მე დავეთან. ხო, ესენი შეკრულები არიან. მიდი, მიდი. კარგი, მოიწე ესენი, ესე მოგვიგებენ. ბასრობა. ნუ ეგე ხა ვინ არის ეს? აბა. მე. ბასრობა რა? ბასრობა. იცივ რა რას ნიშნავს? ბასრობა არის? როცა იუმორის გრძნობა აქ ადამიანს რა? ხო. აა, ანუ ენაკვი მატირო არის? ხო, ბასრი ანუ რა? აი, ხა იგივე რომ გთქვა და გავიმეორო, მე მგონია დღესასწაული, აი ვენეციის ფესტივალი ხო არ და ბასრაში ტარდება და ბასრო. კი, ფილისობა და ბასრობა? ბასრობა, კი. და ჩვენები ჩადიოდა. ბასრობა შეიძლება ლეგალესო არის. სადაც საპატიო ბასრელების არჩევნები სადაც ხო? აი, ხო. ბასრია არის. რა, რაღაცა გალესოა? ხო, ნიას ვერსია რომ გალესოა. ჩემი ვერსია რომ აი შაირი რა ხუმრობებით რა ბასრო ეს რაღაცა წეთქვის ისე. ო, ხედა, უკვე ძალიან ენათ მეცნიერებაში უკვე გავიჭერით. კი, დიკო შენ? დაავადება ხო არა? დაავადება. ბასრო. დაავადება. როცა ბასრი ხარ. ბასრობა. დაავადება? აჰა. კარგი, მოდი ნახოთ რა. კიცხვა. დაცინვა გინება. შენ ხარ ახლო? კი. კი. აჰა. შენ მის აპლოდისმენტი. ორ-ორი ქულაკი, ერთ-ერთი, ერთად იქნება. ორი, ერთ-ერთი გუნდი ვარ, 33-ია. ეს არის მეორე. არა, ის ბრაზილიაში დამიბარა, რომ. ანუ ერთი ქულა, ერთი ქულა, ერთი ქულა. ესე გამოდის, ხო? კი, პირდაპირ ვერა, მაგრამ შე ყველაზე ახლოს პრინციპში ყველაში შენიყავ. ხო, მაგრამ თითოზე თითო ქულა. და დასაცმელიც. დადუღჭირება. დადუღჭირება. მე ეს როგორ არიცით? არა, ეს ვიცი. გაჭირვება, გაუჭირდა, დადუღჭირდა, დაენძრა, გაკოტრდა. ყველა ენაზე გითხარ. ჩემი არის გაუსხა. გაუსხაც არის გეს. აი, ეგ არის და დადებდა. რეალმა დამიდუღჭირა. რეალმა არა, დოღი იყო სოფელში და დაუდუღჭირა რა. კი. ვერ გამოცნობა არის დადუღჭირა. კოტეს ცხენმა დაუდუღჭირა. ჩემი არის მაგრაცემა ვიღაცა. აი დაადუღჭირა ეს. გაიგდო წიხქვეშ რა, დაადუღჭირა. დაადუღჭირა. მე არის ხელი მოეცარა რაღაც საქმეში რა. თანამედროვე ესეა დაბულინგება რა. ხო. ბულინგი. ეგ მე და შე ერთად იგივეს ვამბობ. შეიძლება რაღაცა აი ხო, ნუ რაღაც კაი არაფერი რა არის. ხო, ეგ. აქ მიმართულებით ისე შეიძლება. შეიძლება უფრო სამედიცინო ის იყოს, ანუ თქვათ დეპრესიასავი? არა, აი, რაღაცა და კუჭია ეშა. რაღაცა დაავადდა. ტრამვის, ტრამვის. აა, შედეგად და დაკოჭდა, დადუღჭირდა და ჩაჩანაკდა რა, ხო? დღესასწაული რო იყოს შანსი არის. ხო, და ჩემი აზრით აი დადუღჭირდაო რაღაცა და აი და იგი. ნუ ეგ წერია ისე და. არა, არა. მოხუცე, მოხუცე ვიტყვენ და პატა და დაჩამიჩდა. მაგრამ იპარებოდა კაკაო. აი, ჩემი აზრით დაუდუღჭირდა. მერე მერე ვიტყოდი ეგარი მე ხო თვითონ. ესე რა ვერსიები გვაქვს? დაბერება, ცემა, ხელი მოეცარა, ვერ გამოცნობა, ის ამბობს რომ გაფინანსური შეჭიროებაში შესვლა. ხო. ხო, რაღაცა ტრამვის აა, ავატყოფო. ანუ ფიზიკურ შეჭირვებაში შესვლა, ფინანსურ შეჭირვებაში შესვლა, სხვა ტიპის შეჭირვებაში შესვლა. ასაკობრივ შეჭირვებაში. შენ გალამაზება, ხო? გაუშნოვება. კაკაბაძე მოიგო. კაკაბაძე მოიგო. ჩემი სამწუხაროდ არა, არა, ფიზიკურ ფიზიკურებაზე გაუშნოვდა, იმიტომ რომ შეიძლება ახალგაზრდა წავიდეთ. ხო, შეიძლება გაუშნო. დადუღჭირე. იქნებ ცემეს და იმიტომ და არა, მიზეზი ხო უნდა ქონდეს. არა, მიზეზი შედეგობრივი კავშირი 100%-იანია.
ორი ერთი ერთი გადავიჭერდით მებრუჟეობა ოჰო რაღაცა პროფესია ან ჰობი მებრუჟეობა არის ჩემი აზრით რომ ვისაც ათროფ რა გააბრუჟო გაბრუჟულიაო ისო ხო აა ადამიანი რომელსაც ევალება ვიღაცის დათრომა გაბრუჟება ხო ანუ ის არა ქვია ეხა მაგას ქვია ადამიანი რომელიც გვინოს ასხამს რა ქვია მერიქიფე მერიქიფე შენ მაგას ამბობ მე მერიქიფე არის ყველას უსხამს და ეს არის მიჩენილია კონკრეტული რა ეს კაცი დამითრე უთხრა მას პინძელს ანუ აკაუნტ მენეჯერია ეხლა დელ სეგმენტ პროდიუსერი მებრუჟეობა. მე მგონია რომ ეს არის ისტორიული მონაკვეთი. აი ხო იყო დიდი თურქობა, ეს არის მებრუჟეობა. მებრუჟეობა. ბურჟუები რო შემოვიდა. შემოგვესიენო. ეს არის ფეოდალიზმიდან ბურჟუაზიული მასზე გადასვლა. ნიშნავს ხო? კი, კარგია. რაღაც სანთელ მესანთლე მებრუჟე. ბუჟი ფრანგულად არის სანთელი და აა ხო ეს ელარჯი ხო იცი რა სულხან საბა აღონეს ის ფრანგულია ელ რა არის ელარჯი ელარჯი რა ჩემი თეორიით ელარჯი რა თქვია ელარჯ გძე დიდი ბუჟი ხომი ჭამეს აა და მეორე დღეს უკვე ჭამეს ეს ყველ აა ეს როგორ გაწელილი ხო ელარჯი აა და ხომს უნდა ერქვა small ან რაღაცა ბრუჟეობა. იმიტომ იქ ფრანგები ხო დაიარებული გეკითხარი. აბა რა ვერსია გაქვს? აა მე პროფესია მგონია, მე ბრუჟეობა. ოკეი, კონკრეტულად მისულონია ხო? კონკრეტულად ერთ-ერთი უძველესი. ერთ-ერთი უძველესი პროფესია. პროფესია დიახ. იმაზე იძახი უძველეს პროფესიაზე? იმას პროფესია როა ხო? ის უძველეს პროფესია და სახელიც უძველესია. არა, მე ბრუჟეობა. მე ბრუჟე არა. იმის გარკვეული ნაისახეობა. რომლის რა მოდიალო უძველესი პროფესიის გარკვეული აა მებრუჟეობა უძველესი პროფესია ხო არის ზოგადად კონკრეტულად მებრუჟეობაში ისეთი დაუბრუჟაო რა აი მე მაგეთ წავედი გასაგები აბა თქვით ახლა როგორ არის ესე იგი გვა ყველას ვერსია კი გვა მე არა მაქვს აბა თქვი მაშინ ხო და არა მაქვს აა არა მაქვს იმიტომ რომ აა კაი ანუ ისე არის რა ალბათ ისა რა ფულს ასესხებდა ვიღაცას მაღალ პროცენტში მებრუჟე. მევახშეობა სხვა არის, მებრუჟეობა. მოდი რა ხოთ რა. მევახშეობა სტანდარტული პროცენტია. მე ფაქტიურად არ მაქვს ვარიანტი, მაგრამ რამეს ვიტყვი რა. მებრუჟეობა, ანუ პროფესია რანაირი, ხო? მებრუჟე შეიძლება იყოს რაღაც აი დაკავშირებული თქვა მარანთან, ან ან მეურნეობასთან აი ესე მეურნე კაცი ნახოთ ლოთობა ლოთობა შეიძლება ცოდნია არა არა არ ვიცოდი ო ნახე რა წამოეწია კაკაბა 2 2 1 ხალხს არევასება შე რო იგებ და ასე არა მარანი მეც ვახსენე ნახე რა მე გაიყვე სამათვა. კი, ღვინოსთან დაკავშირებული. მარანი ვახსენე, ნახევარი ქულა. ეგრე სადა. ნახევარი ქულა. მუნთქვესვე. მუნთქვესვე ერთი სიტყვაა. იმწუთას. მუნთქვესვე. მაგარი ვერც აქვს იმწუთას. იმწუთას. მუნთქვესვე გაჩნდა ის კაცი იქ. რაღაცა ეგეთი სიტყვაა. ჩემი ვერსია რამაგის პასუხია და მუნთქვესვე რა თქმა უნდა. მუნთქვესვე. აგარი სიტუაცია. ჩემი არის წრაფად უკან დახევა რა. რითი? შეიბნენ ტერი და ჩვენე მაჯობეს და იმათმა მონთქვესო. აი ტესნენ ქვია რა მაგას რა. მუნდ გერმანულად არის პირი. აჰა, ეგრულად არის ტრაკი. ეხა პილიდან ტრაკამდე სადაა? ჩიპი, ჩიპი. ჩემი ნაზი ჩიპი. მონთქვე, მე მონთქვესე ქეშა ჭია. იმიტომ შეჭამა თუ არა იქ არის. შიშა რა, მუნთქვესვე ადამიანია. შეიძლება თქვით უკვე? მე ვთქვი, მე რა მაგის პასუხია და არის მუნთქვესვე. მე ვამბობ რომ უკან დახევა არის, ძრაფად უკან დახევა. მე არის ჩამსურელი კაცი, აი შიშა. მუნთქვესვე. მუნთქვესვე. და შენ? მე იმწუთში. ევანზე. აი ზუსტად just. ხო, მუნთქვესვე. დაეთანხმნენ. და თანხმება. დასტური, დასტური ხო? გამოუშვი პა. მაშინვე იმწამსვე.
რაღაცა განათდა. აი ეს ვიჟები რაღაცა განათდა. განათდა კიდე ბაუშობის ფრაზებს ეს. როგორ ლაპარაკობ. მაგი მე რატო აქვს ისი? ხო. იმდენად პირდაპირ ეგეწერა რომ მე ვიფიქრე რაღაცა უფრო საინტერესო იქნებოდა. და იგე. მე კიდე ვიფიქრე ესეთი პირდაპირები თუ და ამიტომ იმ წუთში მე ვთქვი და ვიფიქრე დანარჩენი თუ რამე კარგი მომეთ თუ არა და იყოს ეს ბანდალური მაგით და წონა. ორი სიტყვა დარჩა. იქით საშინელი მდგომარეობა. ორი შენცნორი რა. აკეთ ორკულიანები ვცხედავთ რა. ძიღვი. ეგ უკვე ანუ იქით ძიღვი რა არის? ციკვი თუ არ ცოტა, ძიღვი ცოტა ბევრი უნდა იყოს. ხო, ძიღვია ოხრად მციკვი. აი ეს არის ძიღვი. ეს ორი ძიღვი. ეს ორი პეშვი არის ძიღვი? პეშვი არა, ნახე, ორი პეშვი არის ერთი ძიღვი. ნახევარ ორი პეშვი არის ძიღვი? ძიღვიაზე ძიღვი არის ცუდი მზითევი. ზითევია ოღონდ აი ზითევი ძიღვი მოიტანა. გოგო кайა, მაგრამ აი ძიღვი მომეწია. მე კიდე მგონი რომ ძიღვი არის აი ძველებული გოიმი. ძიღვია. სამღრეული. ადრაქსო. ანუ აი რაღაცა ფიგურები რო აკლდა. იგეთი მზითი არის ძიღვი? ძიღვი, ხო. ძიღვი. შენ გასამბო. ძიღვი რაღაც აი აი ძორი. აყროლებული რაღაცა. აყროლებული ისა? რძე. ანუ მე რო აღარ მაინტერესებს ისეთი. დაძმარებული მაშინ. ხო, და გასული. ხო, აი გაფუჭებული. ძაღე პირდაპირ გამოდის მაშინ ისევ ეგ თუ არა, რავი, ძიღვი, ძაღე. გაფუჭებული, კი, გაფუჭებული საჭმელი. ამ ხო, გაფუჭებული საჭმელი. ჩვენ ხო, ჩვენი ვერსია არის ორი ფეშვი არის ერთი ძიღვი. აყროლებული ან აჭრილი. ანუ საზომიერ შეული არის რაღაცა ისი რა. ან ხო. მუშტი. აჰა, ძიღვი. ანუ გაფუჭეს ვარ რა, ა? გაფუჭეს ხო განწავედი. აი ესე რომ ექნა. შენ რა თქვი? ძიღვი. ძითევი. ცუდი მზითევი. და ბოლო არის გიორგი. ნუზლი. ეს არის მაზლი ოღონდ ქალი. ნუზლი, ჩემი ნუზლი და ჩემი მაზლი. ნუზლი არის აი კოჟერის რო ეძახიან, ხო იცი? ხეში. ხო. აი გასაგები. აი ნუზლია რა. მე მგონია ძალიან ძნელი პაზლია ნუზლი. ჩემი აზრით, ნახე. ნუ აი ძალიან ძნელი. რო არის ხო, რო აჭრია? ნუ აი ნუ და ნუ ნუზლი. აი ჩემი აზრით, ნუზლი არის ყველაფერი რაც პაზლი არ არის. აი ერთი კილო უნდა ისულა. ანუ პაზლია მოვიდა. ჩემი აზრით ნუზლი არის აი დახასიათება, ნუზლი ბავშვიაო რა. ნუ ბრაზებო. აი ისო იგივეს ძახის. ხო, ეტყვი რომ აი დონდრო ბავშვი რა, ნუზლი ბავშვი. აა, მოუქნელი ბავშვი. მოუქნელი რაღაცა იყო, ბოცო ბავშვი. დაიცადე? ბავშვი არა, ადამიანი. მე შევცვლი რა, პაზლი ახლა რაღაცა ისეთი მომივიდა. ნუზლი არის ტკბილეული რაღაც. ერთგვარად. მეც ეგრე მგონია. ეხლა უკვე. ოიდა, ხო დესერტის. ნუგბარი, ნუგბარი მგონია, ბოლოა და ეხლა წესით უკვე ნუზლი უნდა შემოვიდეს უკვე. ნუზლი. კაი, ნახოთ ხო ყველას გვაქვს. ნუგბარი. ნიაზის ვერსია. მე ვთქვი. აი ეს კოჟრი, კოჟრი სადაც ვიძახი. ხის ინტერვალი. საჭმელი, საჭმელი მე ვთქვი, რომ ტკბილი საჭმელი. საგზალი სანოვაგე საჭმელი. მე და გადი ბიჭო აქედა. გინ მოიგე აშკარა. და არ გინდა რომ გამიყო? არა. რა რომელი გამიყავი შენ? შენ ალთას იყავი და მე ბალთას ძმაო. მოკლედ შედეგები ესეთია, 1 ქულა გიორგი, 1 ქულა მე. იკო. ნიაზი. არა, ნიაზი ბოლოს არის, მაგრამ ყველაზე მეტი ქულა დააგროვა. არა, რა მეტი ქულა დააგროვა. 2 ქონდა და ჩვენ 1 გავიყავით, არა? აგარ მახსოვს. ეს გაყოფის მექანიზმი. ერთი გავარო. შაოს ვერ დავარო. ერთი ნახე. აა, მაშინ 1 1 2 2 2. სწორედ არ მინდოდა მე თქვა და სამი ქულა მაქვს მე. რა მოიცადე სამი ქულა მაქვს პრეტენზია. ამის წინა ხო მოიცან. მარ მოიგო, შუქანო მოიგო. აა. კაიში გამარჯვებული დრეონდელი თამაშის გამარჯვებულია დავით ლაბაძე. მადლობა. ეს ისე უსამართლო თამაშია, ხო? ძალიან ბებერი კაცი არ უნდა თამაშო. შუხან საბას პაკალენია. სულხას ამას იყო პაკალენია ძალიან მოუხდა. პაკალენია უძი.
ეს შეიძლება სულხანსაბას პროსტა საბას ეძახდა. მოკლედ, ეს იყო დღევანდელი ჩვენი თამაში. ნიას დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. მადლობა. წარმატებებს გისურვებ, ველოდებით შენ კლიპს და ახალ ალბომსაც და სიმღერებსაც. გემშვიდობებით თქვენ. მომავალ 4 შაბათს 23 საათსა და 30 წუთზე კვლავ გვიხილავთ და ჩვენი სპონსორი კვლავ იქნება Crystal Bet.